არასამთავრობო ორგანიზაციების სამართლიანი არჩევნების საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ერთობლივ ვებპორტალს ქმნიან, სადაც წინა საარჩევნო პერიოდში გამოვლენილი ყველა დარღვევა და ინციდენტი იქნება ასახული. ვებპორტალზე განთავსდება როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში მომხდარი ფაქტები. ამ პორტალის მიზანი არის ის, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს, ეს იქნება ჟურნალისტები, მოქალაქეები, უცხოელი სადამკვირვებლო ორგანიზაციები თუ რიგითი მოქალაქეები, ძალიან სწრაფად, ოპერატიულად და ძალიან მარტივად მივაწოდოთ ინფორმაცია წინა საარჩევნო პერიოდში, არჩევნების დღეს და მის შემდგომ პერიოდში სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ გამოვლენილი დარღვევების თაობაზე, ასევე ამ დარღვევების გავრცელების არეალისა და მასშტაბის თაობაზე.